ჩემი შეყვარებულიც მოსულა. 8 საათია უკვე, დაგვიმთავრებია დღეს მუშაობა. ხო, წასვლის დროა. აბა მანახე შენი შეყვარებული როგორი ბიჭია. ვა, კარგი ბიჭია, მშვენიერი. უი, ჩემი შეყვარებულიც მოსულა. ხო. იქით რო დგას ეგ არის? ხო, ეგ არის. რა საყვარლები არიან, რა როგორ გველოდებიან. ხო, მაგრამ ჩემი მთლად ეგეთ საყვარელი ყოველთვის არ არის. თუ გაბრაზდა, თავპირს ამტვრევს ყველას. ჩემი მაგაში ჩემპიონია, დღე არ გადის რო არ იჩხუბოს. ხო, შეიძლება, მაგრამ ჩემი ძალიან ძლიერია რა, სულ ჩხუბობს. აუ, ჩემი ბიჭი სამ კაცს და ოთხ კაცს ერევა ერთდროულად. შეიძლება, მაგრამ ჩემსას ნამდვილად ვერ მოერევა. აუ, ხადაობ? დაკუჭავს იმენა ჩემი ბიჭი შენსას რა. კარგი რა, თუ არ გჯერა თუ გინდა დავნიძლავდეთ, გინდა? აუ, დავნიძლავდეთ. მოდი. აი ჩემი 50 ლარი. აი ჩემი. მიდი. დათო! აი გვერდზე რო ბიჭი გიდგას. ეგ ბიჭი მაწუხებს ხოლმე, მირეკავს და მეუბნება რომ შემხდიო და ღამე ჩემთან დარჩიო. გიო, მიდი, მიდი, წიხლი ჩააზილე, მიდი, არ დაიშურო მაგრად, მიდი. დათ, მიდი ქვემოდან დაარწყი. რას აკეთებ 50 ლარს ვაგებ? მიდი, გიო, რა გემართება, მაგრად ჩააზილე დროზე, მიდი,